Ახალი ექვსე პირდაპირ ეთერში დაბრუნდამ. Პიძინა ივანიშვილი მხარს საპარლამენტო რესპუბლიკას უჭერს საკუთარი მოსაზრება ჟურნალისტებს დღეს სოსოცის გარეშუმმა გაუზიარა. Ექსპერტი არ გამორიცხავს, რომ ნაციონალურ მოძრაობასაც სურდეს პარლამენტის მიერ არჩეული პრეზიდენტი მიიღოს. Სოსოცის გარეშუმმა საპრეზიდენტო კანდიდატებზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ ირაკლი ალასანიასა და ვახტანგ ხმალაძეს ერთმანეთის კონკურენტებად არ აღიქვამს. Როდესაც საუბრობთ ჩვენ ბატონ ალასანიაზე, მას არ მოვიაზრებთ იმ ტიპის პრეზიდენტობის კანდიდატად, როგორზეც საუბარია ბატონ ხვალაძის მიმართ. ჯერ უნდა ჩამოვყალიბდეთ მკაფიოდ, რა ფუნქციის მატარებელ პრეზიდენტზე საუბრობთ. ისეთზე, რა ფუნქციებიც გააჩნდა ამ 9 წლის განმავლობაში ვადაგასულ პრეზიდენტს, თუ ისეთს, რომელიც წერია მომავალ უკვე მიღებულ კონსტიტუციაში. Ვერ ვიტყვი, რომ ალასანია და ხმალაძე შეიძლება იყვნენ ერთმანეთის კონკურენტები საპრეზიდენტო არჩევნებში, რადგან ფაქტიურად ჩემთვის ეს იყო თვითაღიარება ბატონი ივანიშვილისა, რომ ის მხარს უჭერს საპარლამენტო რესპუბლიკას. არ გამორიცხავ, რომ ნაციონალურ მოძრაობასაც სურდეს სწორედ პარლამენტის მიერ არჩეული პრეზიდენტი მიიღოს ამ ვითარებაში, რადგან ისინი ცხადია რაიმე წარმატებაზე ამ მომავალ არჩევნებში სერიოზულად არ ფიქრობენ.